ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად ელემა ყოველობა ჭეშმარიტად მრავალს დავესწროთ. მგონი ესო ესე ერთად ბედნიერად ჯამრთელად ყველაფერი კარგი. კი, მაყურებელსაც ვულო. განსაკუთრებული და გამორჩეული დღესასწაული გქონდა წინ. კიდე გვაქვს საკუთობად ითხას იმდინარეო. მე 15 ჯანვარის ვიდეოული არის ახლა და სადღესასწაულო დღეები ასე ვთქვათ გრძელდება. ნამდვილად ამ არატრადიციული ერთდღიანი დასვენების შემდეგ მაყურებელს მაინც შევახსენოთ, ხო? რომ ჩვენ დასვენების დღეების გარდა, შაბათკვირის გარდა, ყოველ პარასკევიდან ორ შაბათიდან რა მჭირს? პარასკევიდან ორ შაბათამდე პირიქით. პირიქით, ანუ ორ შაბათიდან პარასკევამდე 12-დან 2 საათამდე ვართ თქვენთან ერთად. ძალიან გამარდადეგები მოვიწყოთ, ხო? სკოლის პერიოდი გამახსენე. ან ეს ერთი დღე მე და ქეთი ვლაპარაკობდით, რომ რაღაცა გაბედა. ეს შემაგდოს მაყურებელსაც არცალია ტელევიზორის საყურებლოთ, ამიტომ რაღაცა შეთავსებულად გამომიდა ეს რაღაცა. კი, მაგრამ ყველა ოჯახებში რომ მოგვენატრა მაყურებელი, მოგვენატრა გადაცემა და ის თემები, რომელსაც ვაშუქებთ ხოლმე ძალიან ხშირად და დღეს არის სამშაბათი, ძირითადად სამედიცინო თემებზე ვსაუბრობთ ხოლმე, მაგრამ დღეს გამოგვერევა რაღაც სოციალური თემებიც. თემატიკა სამედიცინო თემატიკასაც დავუკმოთ ეხლა, აუცილებლად ტრადიციას არ დავარღოთ. როგორ გაატარეთ აღთქმის დღეები, მაინტერესებს? ფანტასტიკო. მე კაცი, ხო მე შენ ვიცი, შენ ავადი. სიტფოზე. ხო, მე ესე ოჯახურად, ჩემთვის აღთქმის დღეს სწორედ მაინც ოჯახთან ასოცირდება და ოჯახურად შვიდად წნარად. კვერცხების ჭახაჭოში შვიდად წნარს ვედავარ. მე ძალიან გავერთე, სადღესასწაულო განწყობა შევინარჩუნე და არა მარტო ოჯახში მეგობრებთან ერთად. თქო და რაღაცა გამორჩეული. მიუხედავად კაცია. მიუხედავად კაციებისა. არად ჩააგდე შენი სიცხე და სურდო. არად ჩავაგდე და ეხლაც გამომყო ცოტა, მაგრამ უკვე უკანიხებს. პასკა ხო არ გინდა? ჰა? პასკა ხო არ აზრია და ამისთვის ვერ. აუ არის პასკა გვაქვს. პასკა გვაქვს. კვერცხებს გვაქვს თუ გინდა? კი მინდა, ის კვერცხები. მოდი, იცი რა ქვია? რეკლამაზე რა ხან გვინდა ხო ეს და ბეთ. ჩემი შეგებილი კვერცხები წაიღო შალიკაშვილმა, ხო? წაიღო. პირველად შევღებე კვერცხი და პაკამ წაიღო. შენერად გამოკიდე და სხვა დაჟე. მე მკითხო მე როგორ გამოვიდა. სამახსოვროდ ხო წაიღე შენ სახლში ეს წალიკი და გასკა. მე დავიმახსოვრე. მოდი ახლა ანონსი ნახოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის და ნახოთ რას შევთავაზებ, რა თემებზე ვისაუბრებთ უფრო კონკრეტულად. და ამასობაში თუ კიდე შეიძლება მოასწარე და პასკა ჭამე ანონსი ჩვენ ეს ჩაი შეგიძლია ადო. დედამიწის დღე, როგორ აღნიშნავენ საქართველოს დედაქალაქში ამ დღეს. ერთი დღე ავტომობილის გარეშე, პირდაპირი ჩართვა ქუჩიდან, სადაც მოქალაქეები ჩვენი პლანეტის მხარდაჭერას გამოხატავენ. კვებითი ალერგია, რა იწვევს მას და როგორ უნდა ვუმკუნალოთ დაავადებას, რომელსაც არასწორად მიღებული საკვები იწვევს. ექიმი ალერგოლოგი ჩვენ სტუდიაში. მოგზაურობა სახლებში. GDS-ის შუა დღეს ამჯერად ეკა ნიჟარაძე მასპინძლობს. როგორია პოპულარული მსახიობის საცხოვრებელი და ვინ არის მთავარი დიზაინერი მის სახლში? ეკა ნიჟარაძე ჩვენ სტუდიაში. ევროვიზიის პრომო აქციის ფარგლებში საქართველოს აზერბაიჯანელი მომღერალი სტუმრობს. დილარა კაზიმოვა და მარიკო ებრალიძე GDS-ის შუა დღეში. როგორ მოვუაროთ თმას და როგორი მაკიაჟი შევარჩიოთ სეზონის მიხედვით? სალონ დესანჟის სტილისტი და მეიქაპის სპეციალისტი GDS-ის შუა დღის წამყვანებს თავის მოვლის ახალი ტენდენციების დაუფლებაში დაეხმარება. მრავალფეროვანი და მსუყე გადაცემა გველოდება, ხო? ესეთი მინდა აღვნიშნო, რომ დედამიწის დღეზე დედამიწა არის მოწყენილი რაღაცა, ისეთი ამინდიარის, რომ რაღაც რაღაცები ჩაიშალა, მაგრამ მინუსას ჩართოს, როგორც დაანონსებული იყო სამწუხაროდ ვერ იქნება, მაგრამ წვიმის გამო. სტუმარი შემოგვიერთა, რომ დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ ნინო თხილავა, გარემოს დაცვითი პოლიტიკისა და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსი. მოგესალმებით. დიდი მადლობა სტუდიაში მოგწერა. პირველ რიგში სანამ სტუმართან საუბარს დავიწყებდეთ, აუცილებლად უნდა ვთქვა ანონსი ისე დასრულდა, რომ აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ჩვენს გარეგნობაზე გიორგი შენი გოგოების გარეგნობაზე ზრუნავს. მადლობელი ვარ მე. სილამაზის სალონი დესანჟი, რისთვისაც მადლობას უხდით დესანჟს. კი, ნამდვილად და უფრო ცვლად სწორედ დესანჟის შესახებ ჩვენი გაზრების ბოლო ნაწილში ვისაუბრებთ, ნამდვილად. მანამდე კი დაუბრუნდეთ დედამიწის დღეს. დაუბრუნდეთ. არ გაგვიმართლა, იმიტომ რომ ჩვენს რაღაცა ძალიან საინტერესო ჩართვა გქონდა დაგეგმილი, თუმცა ამინდის გამო რაღაც ღონისძიებები გადაიდო, ხო? დედამიწის ბრალი. ჩვენ ჩართვასთან თვითონ ხანაგებს.
Конкретно, драгон из тебе пиво. Да, как мы решаем, что это адрес, который требует неба, если открыть. Сахар мусацарис, ведь драгон из тебе. Бог, как сын, это шендек, что да, упрогадавал история. Георгий Гугушвили, экологический туризм, Таранжирис, центр Старма Матгенели.
Да, мы сейчас там были. Банканебзе сауброгдит. Да, тквен харт ერთ-ერთი ორგანიზატორი იმ რაღაც ძალიან კარგი აქციისა, ერთი დღე უმანქანოდ, ხო? გილოცავთ პირველ რიგში გასულ დღესასწაულებს და გილოცავთ დედამიწისთვისაც, დედამიწიშვილები ვართ ყველა. Ну, ჩვენ ორგანიზაციას რაც შეეხება, ეს არის ეკოლოგიური ტურიზმის ცენტრი, რომელიც ზრუნავს თავისთავად ეკოლოგიაზე და გარემო ყველას გვეხება. Да, ამ დღესთან დაკავშირებით მსოფლიოს მასშტაბით მრავალი აქციები იმართება და ჩვენს გადაუწყვეტეთ, ჩვენი ინიციატივა არის ასეთი, რომ ავტომობილის ფლობელებს, ვისაც ყავს, ერთი დღით გავაჩერო ავტომანქანა. დღეს ქონდა უცფელი სურვილი მაქვს, მაგრამ არაფრით არ გამომიგონებს. ამინდი, ამინდი. თბილისი რეალურია, აი ამ აქციის განხორციელება. უმანქანო თბილისი მე მაგალითად ძნელად წარმოვიდგენია. რეალურია, იმიტომ რომ მე მიცდია პირადადაც ისეთ ხელოვნურად გამიკეთებია და მთელი დღის გრაფიკი თუ გაქვს დაგეგმილი საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის შეიძლება მოსწრება ყოველთვის. და თუ ერთი დღე გავაჩერებთ მანქანას, ამით დავასვენებთ დედამიწას, ანუ ერთი დღე უფრო სუფთა ჰაერს ვისუნთქებთ, ეკოლოგიურად უფრო სუფთა გარემოში ვიქნებით და ანუ ერთი დღე დასვენება შეგვიძლია მივცეთ ალბათ დედამიწას იმსახურებს ჩვენგან ამდილად. და სიარულით ბელადოს ასარგებლოა. ეფიქრა მაგაზე დედამიწასაც და არ ეწვიმა დღეს. ხო, ნუ აი დედამიწა შეგვიძლია მაგით გამოხატოს. სიმბოლურია, მაინც მე მგონი გაცილებით უფრო ისეთ გასერიოზულად პრობლემა ერთი დღე არ გშველის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ პრეცედენტი რომ დავნერგოთ და ადამიანებმა რომ დაინახოთ ხორო ამის გარეშე შეიძლება ანუ ევროპაში დაახლოებით 30%-ია ვინც ყოველდღე სამსახურში და ყოველდღურ საქმეებზე მანქანით დადის დანარჩენი უიკენდებზე ძირითადად გადიან. კი. თუმცა განსხვავება ის არის რომ ევროპაში მანქანები გამართული ყავს და შესაბამისად არაბინძურებს ინდონეზიაზე ჰაერს როგორც მარტო მანქანების თვითონ ტრანსპორტის ასე ვთქვათ მთლიანად ქალაქში მოწესრიგებულია და ჩვენ თავრობასაც და მერიასაც გვინდა ასეთი მოწოდება რომ დიდ ქალაქებში მინიმუმ გავაკეთოთ ანუ ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი, აღვადგინოთ ტრამვაის ტრადიცია, რომელიც მე როგორც პროექტი იყო. პროექტი იყო და რაღაც შეიძლება რაღაც პერიოდით არის გაჩერებული, მაგრამ იმედი მაქვს რომ ეს მიიღება. ახლა მომავალში იგეგმება ტრამვაის ამ. Ну, არ ვიცი, რამდენადაც მე ვიცი, ეს პროექტი უკვე რაღაც დონეზე დამუშავების ეტაპზეა, მაგრამ ეს დანარჩენი უკვე ხელისუფალთა გასაწყვეტია, უბრალოდ ჩვენის დიდი სიამოვნებით შევერთებით ამ მოწოდებას კიდევ ერთხელ. ტრამვაები სადი არის? ადრე მახსოვს მე სადაც დადიოდა ეს პლეხანი. აი, ნამდვილად არ ვიცი, ეხლა ზუსტად ქუჩაზე როგორ გაკეთდება, არ ვარ ეხლა ჩართული ამაში და კომპეტენტური, უბრალოდ ჩემი სურვილი იქნება. ძალსახად პოზიტიური ნაბიჯი. ხალხი მოდით იმ თემას მიუბრუნდეთ, სად არსებობს ეს წერტილები, ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელი, სადაც იზომება და რამდენად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს აი ეს ტექნოლოგია და ტექნიკა რითიც ზომავთ. ტექნოლოგია და ტექნიკა რითიც იზომება, ზოგიერთ სადგურზე შეესაბამება, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის შეძენილი იქნა საქართველოსთვის დონორული დახმარებით, კერძოდ ჰოლანდიის მთავრობამ შეგვიძინა ერთი ავტომატური დაკვირვების სადგური, რომელიც ფონურია უფრო და ავაშლი ჯვარში მდებარეობს. კიდევ სამი დაკვირვების სადგურია ქალაქში, რომლებიც ავტომატური არ არის. ავტომატური სადგურები ძალიან ძვირია და ამიტომ ჯერჯერობით ესე საშუალო ტექნიკის დაკვირვების სადგურებია დანარჩენები, მაგრამ მოიაზრება ძალიან მალე. და რას გვიჩვენებს ეს სადგურები? ეს გვიჩვენებს რამდენიმე კონკრეტულად რამდენიმე დამავინძურებელი ნივთიერების კონცენტრაციას ჰაერში. ეს არის, ნუ ისე რომ ვთქვათ, პტოები. ქიმიური შემადგენლობა რა არის? შემადგენლობას. ქიმიურ შემადგენლობა ჰაერის? არა, აი ეს მავნებელი ნივთიერებები. მავნე დამავინძურებელი ნივთიერებების. აი მაგალითად ესეც სპექტათვალიერების აღდგენის დროსაც მოიაზრება ეკოდიაგნოსტიკაც ამ მანქანების. იქაც კონკრეტულად ნახშირჟანგზე დაკვირვება მოიაზრება, ეს იმიტომ რომ სწორედ ეს არის ის ყველაზე უფრო მავნე გამონაბოლქვი, რაც შეიძლება იყოს მანქანიდან გამოტყორცნილი და სწორედ ეს უნდა იყოს ნორმაში. ეს აუცილებელი არის რომ მანქანებში მიმდინარეობდეს სრული წვა და მხოლოდ შემდეგ ამის შემდეგ გამოიტყორცნებოდეს ეს გაზები გარემოში და სწორედ ამის უზრუნველსაყოფად იქნება ტექნათვალიერებაშიც ჩართული ეს ეკოლოგიური დიაგნოსტიკაც. რაც შეეხება სადგურებს, რა თქმა უნდა, ქალაქს ჭირდება მეტი. დღეს სკეთდება ასე, რომ არის ფონური დაკვირვების სადგური, ავტომატური სრულიად, ანუ 24 საათიან რეჟიმში, რომელიც განსაზღვრავს კონცენტრაციებს და შემდეგ ექსტრაპოლაციის საშუალებით და მანქანათა ნაკადის საშუალებით უკვე მოდელით ხდება გამოთვლა თუ რა მდგომარეობაა ქალაქში. მდგომარეობა როგორია? საგანგაშოა თუ? საგანგაშო შემიძლია გითხრათ, რომ არ არის, მაგრამ შეიძლება ვთქვათ, რომ აი ეს რამდენიმე
სადგური და მათ შორის მხოლოდ ერთი თანამედროვე სტანდარტების, ხო? ავტომატური, რომელიც 24-საათიან რეჟიმში სწორად. რეალურ სურათს გვაძლევს, აი, დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ არის საგანგებო. გვაძლევს, მაგრამ აბსოლუტურად რეალურს, რა თქმა უნდა, არ გვაძლევს, როდესაც მოდელს ამუშავებ, მოდელში უნდა ჩასვა, რაც შეიძლება ზუსტი ინფორმაცია. თუ გაქვს სხვადასხვა ადგილებში გაზომილი მანქანების ნაკადის რიცხოვნობა ზუსტად თუ არის და მისი ხარისხიც, ასე რომ მოდელით მიღწეული შედეგი შეიძლება იყოს. ხო, ამიტომ საგანგაშო არ არის, მაგრამ მდგომარეობა სტაბილურია, უკეთესობისკენ მიდის თუ ცუდგზას ვადგავართ. საერთოდ თქვენ ალბათ დააკვირდებოდით თუ როგორ გაზრდილია მანქანათა რიცხვი. ძალიან გაზრდილია. კატასტროფა. ბოლო წლებში არ არსებობს პიკის საათი. სუპიკის საათი არის, სუპიკის საათი. აქედან გამომდინარე, გიორგიმ უკვე ბრძანა, რომ სხვა ქვეყნებში ასეა, ტრანსპორტი თავის დროზე მუშაობს, მოკლედ ის ღონისძიებები, რომლებიც დაგეგმილია და რომლებიც უნდა გატარდეს, უნდა გატარდეს კომპლექსურად. ანუ ქალაქ გეგმარებაში უნდა გათვალისწინებული იყოს როგორც გარემო, ასე ჯანმრთელობის მდგომარეობა ადამიანების. და ამის მიხედვით უნდა დაიგეგმოს ყველაფერი მანქანათა ნაკადიც მათ შორის. და არა მხოლოდ ტრანსპორტი უნდა იყოს გამართული, ელექტროტრანსპორტი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან დიდი მოწოდება მიმდინარეობს ბოლო წლების განმავლობაში და ჩვენ ბევრი ინსტრუქციას ვიღებთ ევროკავშირის ქვეყნებიდან, როგორ უნდა მოაწყო ადამიანისთვის ფეხით სასიარულოდ უფრო უმჯობესი და მეგობრული გარემო, ველოსიპედის სასიარულო. ველოსიპედის ტრასები, ნუ შეიძლება თბილისში რთული იყოს ეს რელიეფის გამო, მაგრამ უფრო მძიმე რელიეფის ქვეყნების ქალაქებშიც არის უზრუნველყოფილი ველოსიპედის ასე ყოთ ბილიკები, მოკლედ ბათუმში, სამტრედიაში და დასავლეთ საქართველოს ქვეყნებში არის ტრადიციაც, თბილისშიც რა თქმა უნდა რაღაც უბნებში, ჩვენთან არის ფეხით წლების განმავლობაში არის საუბარი. ფეხით სავალ ტერიტორიაზე ფაქტობრივად არის ავტოსადგომი. უბრალოდ წარმოვიდგინე, სადგომს ვიჩი, ავტოსავალი ადგილიც არის ხო? თბილი დღეები დაგვემთხვა ახლა. აუცილებლად თამას არის მომიცია მიმართულებები. მაგალითად არის ესეთი ტრანსპორტი, გარემო და ჯანმრთელობა, ასეთი პანევროპული პროგრამა ზუსტად ერთი კვირის წინ ქონდათ მინისტერიალი საფრანგეთში და იმყოფებოდა ორი მიმართულების ექსპერტები იქ ჩასულები, ქალბატონი მინისტრის წანდებოდა გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის, იღებდა მონაწილეობას, ზუსტად განსაზღვრული აქვთ და შემოთავაზებული ასე ვთქვათ პაკეტები აქვთ, როგორც გამოსავალი, როგორ უნდა მოიქცეს ქვეყანა, რას უნდა მიაქციოს ყურადღება და ამ ყველაფერზე მიმდინარეობს ჯელობა და ჩამოყალიბებულიც არის სამთავრობო კომისია, რომლებმაც ამ წევრებმა უნდა მიხედონ რაღაცნაირად, რომ ჩამოყალიბდეს ისე, რომ თბილისში შეიძლებოდეს ფეხით სიარულის თავისუფლად სუნთქვას და გამართული საზოგადოებრივი ტრანსპორტი. უამრავ ქალაქში და ქვეყანაში არის ლიმიტირებული ოჯახზე მანქანა. კი, მანქანის რაოდენობა. ბევრგან აიკრძალა, ერთ სულზე უნდა იყოს ერთი მანქანა და რამდენი წელიც არის ერთი გამართულიო. კი, გამართული. საქართველოში ეგ კი არა, ისიც კი არ არის უზრუნველყოფილი, რომ მანქანები გამართული იყოს და წლებია უკვე რამოდენიმე 10 წელიც კი არის მიდის საუბარი, რომ რაღაცა სტანდარტებში ჩაჯდეს ეს მანქანების ტექნდათვალიერების პროცესი. რატო არის აქამდე ესე მოგვარებული? აი, როგორც ჩვენ ვიცით, 2015 წლის მარტში მარტიდან ეს უკვე გახდება ასე თქვა. გავიტონინო, აქ ვაწყლებით ერთ ძალიან სერიოზულ სოციალურ პრობლემას. მანქანავისთვისაც არის ოჯახის შემოსავლის წყარო. მარჩენალი, ასე ვთქვა. მარჩენალი. და დამერთანხმებით, რომ უმრავლესობა ტაქსისტების მანქანების არის გაუმართავი ტექნიკურად. ამ შემთხვევაში როგორ იქნება? ანუ ამ ადამიანებმა უნდა დააყენონ ეს მანქანები სახლში, იმიტომ რომ ტექნიკურ დათვალიერებას ვერ გაივლის და შესაბამისად ქვეყანაში, სადაც უმუშევრობა არის პირველ ადგილზე, კიდევ დაემატება ძალიან ბევრი უმუშევარი. ეხა მე მაგაზე ზუსტი პასუხი, რა თქმა უნდა, გამზადებული არ მაქვს. ამას უკვე ტრანსპორტის პოლიტიკის განსაზღვრული უწყება გადაწყვეტს, როგორ გააკეთოს ეს ეტაპობრივად, მაგრამ კიდევ მინდა ერთხელ გითხრათ, რომ ქალაქში, სადაც გამართულია საზოგადოებრივი ტრანსპორტი, შესაბამისად განტვირთულია ქუჩები, ანუ ერთი ადამიანი მთელი დღე ერთი მანქანით არ გადაადგილდება, იქ ალბათ საშუალებაც მეტი იქნება, რომ
ტაქსით იქნება ეს თუ კერძო მანქანით იყოს უფრო ასე ვთქვათ ოდნავ უფრო ახალი მოდელის ეს მანქანა ახლა სოციალურად დაბალი ფენის წარმომადგენლები რომლებიც ესა კერძო ბიზნესით ირჩენენ თავს რასაც ქვია ტაქსი ალბათ მათთვისაც გამოიძებნება რა იმე საშუალება რომ მათ ან სესხით ან რაღაც შეღავანდით განკუთვნილ ღელვარებას თავარი გამოიწვია ახლა თუ გვინდა უმჯობეს გარემოში ცხოვრება რაღაცა უნდა დავთმოთ დათმობებს აი მაგალითად აი სწორედ ძალიან შესაფერისი იქნება ახლა რო ვახსენო მე რომ დაგეგმილ ღონისძიებებს შორის ერთ-ერთი არის დღეს საღამოს მწვანე ბიზნესის დაჯილდოვების ცერემონიალი რომელსაც მინისტრი ჩაატარებს ჩვენი სამინისტრო ნომინანტები რას ნიშნავს ნომინანტები 2013 წელს გამოცხადდა ასეთი კონკურსი მწვანე ბიზნესის წახალისება იქ არის რამოდენიმე კრიტერიუმი კრიტერიუმი არის მაგალითად წვანე ხედვა, თქვათ კერძო საწარმო, რომელიც ფიქრობს უფრო მდგრადად, როგორ განავითაროს თავის საწარმო თუ თავის სერვისები. ასევე მაგალითად წვანე შენობა, ანუ მის მიერ დაკავებულ ან მის მიერ სერვის, სადაც წევს ის შენობები, იყოს უფრო ენერგოეფექტური, იყოს უფრო რეციკლირების საშუალება, იყოს იგივე ნარჩენების და ასე შემდეგ. მაგალითად წვანე განათლება არის კერძო კომპანიები, ეს კერძო ბიზნესის ხელშეწყობისთვის არის და მისი წახალისებისთვის ეს ყველაფერი და მინდა გითხრათ საკმაოდ ბევრმა კერძო ბიზნესმა მიიღო მონაწილეობა ამ კონკურსში. ახლა ჯილდოს ღირსი ბევრია. ჯილდოები გამოვლინდება დღეს საღამოს და დაჯილდოვდებიან შესაბამისად, მაგრამ მნიშვნელოვანი არის რომ აი ეს ინდიკატორი თუ რის მიხედვით იყო ეს კრიტერიუმები ჩამოყალიბებული, არისო ძალიან გასაკვირი არც კერძო ბიზნესისთვის, არც საზოგადოებისთვის და საკმაოდ დიდი ინტერესი იქნა გამოთქმული. ეს იმედს გვაძლევს, ვიფიქროთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანია მწვანეთ მოფიქრალი. ჯაშიქვილია, გავაკეთოთ ჩვეულებრივმა მოქალაქეებმა, ბიზნეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა. მესიჯების დონეზე რო გითხრათ, ჩვენ რიგით მომქალაქებმა რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ პირველ რიგში ანუ რას თქვი წეგან ყველა დედამიწიშვილები ვართ და თუ არ გავათვიცნობიერეთ ეს რომ ჩვენი თვითეული ნაბიჯი იქნება ეს თუ თვითეული მოქმედება საბოლოოდ გრძელვადიან პერიოდში აისახება აუცილებლად და უკან დაგვიბრუნდება, ანუ რა თქმა უნდა ბევრი საკითხია სოციალური და ეკონომიკური, მაგრამ ნორმალური ქვეყანა თუ მინდა გავხდეთ, ეს ერთ-ერთი მოთხოვნაა ევროპისაც უბრალოდ. და წეგან ახსენეთ თქვენ გამართული მანქანის ყოლა და ასევე ის რომ რაღაც შეზღუდვებია ევროპაში გამონაბოლქვის, ანუ რაც უფრო მაღალი კუბატურის არის მანქანა, თვითონ გადასახადის კი არსებობს ამისთვის, რაც უფრო მეტად აბინძურებს გარემოს. შესაბამისად, ანუ ჩვენ თვითონ ჩვენთან უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა ჩვენ თავზე, რომ ჩვენ სადაც მოქმედებთ, იმიტომ რომ სახლის ყოფითი ნივთებიც კი ვნებს ოზონის შესაძლებლობას, რაც არის მაცივარია. ყველაფერს ვერ მოვიკლებთ და ყველაფერს ვერ შევიზღუდებით, მაგრამ განათება. ყველა მოქმედებაში შეგვიძლია ჩვენ თვითონ მივხვდეთ და არავინ არ ვართ, არ ამგონია ისეთი შეუგნებლები, ასე ძალიან ცუდად და უხეშად რო თქვა, რომ ვერ ხვდებოდეთ, რომ რაღაცას რო ვაკეთებთ, არ არის ეს ზუსტად ის, რასაც საბოლოო ჯამში ჩვენ მოვიხმართ ისე, რომ ამზიანებ დედამიწას და თუ ამ ყველაფერს ჩვენ თვითონ შევძლებთ, რომ გავაკეთოთ ისე, რომ ჩვენ თვითონაც მივიღოთ სიამოვნება და დედამიწას მომავლისთვის ჩვენ შვილებს და შთამომავლობას მაქსიმალურად ხელშეუხებელი და ბუნებრივი გადავცეთ, მე მგონი ყველა შეგვიძლია და მოუწოდებ კიდევ ერთხელ ყველას, ვისაც დღეს განსაკუთრებული საჭიროება არ უდგას, რომ შეუძლია ერთი დღე აი გააჩეროთ სადოს მანქანა და დავასვენოთ დედამიწას. მოდი დღეს არ შეგვიწყო ამინდმა ხელი და მეც ახლა მე ისე განვიხსნა ფეხით წავალ. ხა დავაანალიზოთ, რომ ზის სისტემაში ერთად ერთი ეს გამოსადეგი პლანეტაა და ასეთ მოუაროთ. გაციებული. დღეს აი ხო, აი ამინდი შეგვიწყობს ხოლმე და ვეცადოთ რომ სხვა დღეებში. ყოველ შემთხვევაში მე მგონი ეს არის პროცესი, სადაც საზოგადოებაც აქტიურად უნდა იყოს ჩართული და მხოლოდ საკმაოდ გამოხმაურება ყოა ამ აქციამ და ძალიან სასხარულო. ეხლა დღეს ალბათ ვერ შევამჩნევთ და საგზნობი არ იქნება, მაგრამ ეს თუ ტენდენცია დაინერგა, მე დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოოდ გააგზავნებთ ჩვენ ტრადიციას ხმებმაც. მადლობა სტუმრობისათვის, გაუფრთხილდეთ დედამიწას, არ დავაგვიანოთ, არ დავაბინძუროთ და უფრო დიდხანსაც ვიცოცხლებთ. რეკლამის დრო არის ჩვენს ეთერში, დაგველოდეთ, არ გადართოთ.